აქვს თუ არა ადგილი მოსწავლების გატაცების მცდელობას გორში. ფაქტებზე გორის მუნიციპალიტეტის სოფელ სკრაში საუბრობენ. ბავშვები და მათი მშობლები ამტკიცებენ, რომ სასწავლო პროცესიდან გამოსულ მოსწავლებს უცნობი პირები შავი ავტომანქანით ხვდებიან და თანხის სანაცვლოდ გასეირნებას თავაზობენ. მოქალაქეების თქმით, ამის გამო სოფელში პანიკა. ფორმულას რეპორტიორი ლადო ბიჭაშვილი მოგვიყვება, მეც გვეტყვის დაინტერესდა თუ არა მონათხრობით პოლიცია. პანიკა შეიძლება ითქვას, რომ ამჯერად უკვე სკრის საჯარო სკოლაშია. დაწყებითი კლასის მოსწავლეები ყვებიან, რომ მათ უცნობი პირები ხვდებიან შავი ავტომანქანები თანხის სანაცვლოდ გასეირნებას თავაზობენ. აქედან გამომდინარე, მშობლები დაწყებითი კლასის მოსწავლეებს მარტო არ უშვებენ სკოლაში, ასევე სკოლიდანაც საგაკვეთილო პროცესის დასრულების შემდეგ უკან სახლში მიჰყავთ. მე მითხრეს ასლას მოხსენ და ჩაგვიჯექი და მანქანის გაკეთება მე როგორი იყო რო აღწერეთ შეიძლება რა მანქანა იყო იყო ჯიპი თეთრი იყო და ბენდენები ქონდა 4 კაც საფარებული სახიანი რა დროის მონაკვეთი იყო რა ადგილი იყო წინ აი ჩვენი სკლა რო მასწავლებელთან მივდიოდი მე აი მეც მან გადავდო სკოლის პერიოდი ხო კი და როგორი რამდენი ადამიანი იყო 4 4 თქვენ მარტო იყავით თუ სხვა ბავშვები? ერთი ჩემი ძმა და მამა. და რა სადგან მოყვევიო, რას გეუბნები? ჩვენ სამ მაღაზიაში გიყიდით კამფეტებს, კამფეტებს გიყიდით და კამფეტებს გიყიდით და მე სადღაც გასეინებს წაიყვანთ. მე მივდივარ მათემატიკაზე ახალ ხიზაში და იქ რომ მოდიოდი, შეხვდნენ მე GPT შეხვდნენ, ეგეთი GPT შეხვდნენ, რომ ბენდენები ეგეთა ჩვენთან იწყნენ. და მე ნუ წაიყვანო სკრაშიო, მე მითხრეს სკრაშიო, რა სკრაშ წაიყვანო და არ გავყევი. გავიგე რომ ბავშვებს რა ვიცი, ვიცხაც უცხო პირი იყო და ეუბნეოდნენ რომ დედაშენმა დაგვირეკა და უნდა წაიყვანოთ სახშიო. და არ აქვს მოფო რა ვიცი ახლა რა ბავშვმა და არა უნდა გვირეკესო ახლა დედაშენმა გითხრაო. მე რა ვიცი ეს ის უთხრა რომ ისაუ ტელეფონი არა აქვს და ჩემსაო და ისაუ გაფუჭებულია აქვსო და როგორ დაგირეკაო და რა შეიძლება სულ უცხო რა ვიცი ის ნომრიდან რა ვიცი ახლა და მე უთხრა რომ ისაუ და აბა რა ქვია დედა ჩემსაო ბავშმა უთხრა და ქეთინო და არა და ქეთინო არ ქვია მაგრამ ხო ახ დაწყებითი კლასის მოსწავლეების ამ მონათხრობებს ნაკლები სერიოზულობით ეკიდებიან სკოლის ადმინისტრაციაში, როგორც პედაგოგები, ისე საჯარო სკოლის დირექტორი ამბობს, რომ სერიოზული ინციდენტს ადგილი არ ქონია. არაფერი არანაირი საგანგაშო, არაფერი არ მომხდარა. ვის მიხვდება მანქანები? ჩვენ ყოველთვის ასე ვიქცევით, ჩვენ ბავშვებს ჩვენ თვითონ ვაცილებთ. ასე რომ ასა საგანგაშო არცა ისეთი არაფერი არო. ბავშვები ამ ისტორიაა. მე ვერ გიტყვით რა სიგონებენ და როგორი გონებენ სინამდვილეს, მართლა ვერ გეტყვით, იმიტომ რომ მე ამ ფაქტის წინაშე არ დავდგე. პატრული ყოველთვის დადის. პატრული ყოველთვის დადის. ვერ ან ავტომანქანები თავაზობენ. არავის, აი ჩემი მოსწავლეები. არ ვიცი, ჩვენ აი ესეთი რაღაც არ გამიგია. მე და ჩემი პირ და ჩემოსავლებს ასეთი რაღაც არ დამართიათ, ვერ გეტყვით. მე ყოველთვის ვაცილებ ჩემოსავლებს, როდესაც მედიან შობლებს ველოდები. სასწავლო პროცესის დროს მსგავსი ფაქტი არ დაფიქსირებულა. სკოლაში უსაფრთხოებაზე ზრუნავს მანდატური სამსახური, შესაბამისად მიმართეთ გამოძიე პატრულს, თუ კი დამატებითი შეკითხვები გაქვთ. პანიკა შესაძლებელია გამოწეული იყოს იმ საინფორმაციო ტელევიზიიდან, შესაძლებელია იყოს ეს სიუჟეტებიდან, რაც ზოგადად არის ამ ქვეყანაში გავრცელებული, თუმცა უსაფრთხოებას რაც შეეხება, ჩვენი სკოლა ყოველთვის აქამდეც აცილებს მოსწავლეებს ეზოს კარამდე და იქ ხვდებიან მშობლები დაწყებითი კლასის საფეხურის მოსწავლეებს. ახ კიდევ ერთ ინციდენტს ჰქონდა ადგილი, ადგილობრივი ტელევიზია მონიტორინგი ავრცელებს ერთ-ერთი მშობლის სატელეფონო ჩანაწერს, რომელიც ყვება, რომ გვიან ღამის საათებში, როდესაც სახლიდან ავტომანქანაში ჩააგზავნეს 9 წლის მოზარდი, ავტომანქანის ფანჯარასთან მიუკაკუნეს უცნობმა პირებმა, ბავშვი შეშინდა და ავტომანქანაში ჩაიკეტა, საიდანაც MSG-ჯებოდა, სწორედ სოციალურ ქსელში წერდა ინფორმაციას მშობლებს და დახმარებას ითხოვდა, თუმცა ადგილზე ჩა სულ მშობლებს არავინ აღარ დახვდათ უკვე სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე.
ხამის ჩემმა მეუღლემ ჩაგზავნა ბავში, მანქანიდან დამოიღო რაღაცა და უნდა ამოსულიყო. ხო და ანუ ეს ბავში რა ღერდა კარებს, ვიღაცა მანქანა, მანშალა მანქანა გამიჩერაო, რაღაც ბევრი ფარები ქონდაო, ესე ამბობს, ანუ ხა არ ვიცი რას ნიშნავს, მაგრამ დიდი მანქანა იყო და არ ვიცი ან მინივენი იყო სავარაუდოდ, ან ჯიპი რა. შეეშინდა ბავშვი და ჩაკეტილა, ანუ უკანა მხარეს მანქანის, ანუ უკანა მხარეს უკანასკნელი გაჩნდა და ჩაიკეტა გასაღებით კარები, ჩაკეტა შიგნით. ანუ ბავშვმა როგორც კი ჩაკეტა ეს კარები, გადმოვიდა ეს კაცი მანქანიდან, შავები ერთმან კაცსაც, როგორც ბავშვმა თქვა, შავი ქუდი ეფარა და ცოტა სრული კაცი იყო. და ანუ აუ ჯერ დაუკაკუნა ფანჯარაზე ბავშვს, რო შეეშინდა და ხმა არ გასცა და არ გაუყო კარები, მერე მაგრად დაუწყია ფანჯარაზე ბრახული მანქანის ფანჯარაზე და ბავშვი ანუ კიდევ კარგი ამ ჩემი უბრის ტელეფონი გავატანე, ბავშვს ტელეფონი ჰქონდა მანქანაში, ამასობაში ბავშვი მირეკავდა, მე პოლიციასაც ვაჩვენეს ქრინები, ანუ წერდა კიდევაც ბავშვი, რომ ვიღაცნი ბრახულებს ფანჯარაზე და ჩამოდიჩო. ჩემი უბრი გაიქცა, ეხლა რა თქმა უნდა ძალიან სწრაფად ჩავიდა და სანამდე ჩემი უბრი ჩავიდა, საერთოდ აღარავინ აღარ იყო დაბლა. ახლა შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს უწყების პრესამსახურში აცხადებ, რომ ყველა შეტყობინებაზე სამართლამცველებს შესაბამისი რეაგირება და მოკვლევა უკვე დაწყებული აქვთ.